Dale Carnegie. Როგორ დავძლიოთ მღელვარება და დავიწყოთ ცხოვრება. Თავი მესამე. Რა შედეგები შეიძლება მოხდეს მღელვარებას. Რამდენიმე წლის წინ ერთ საღამოს მეზობელმა ჩემს კარზე ზარი დარეკა და მე და ჩემი ოჯახის წევრებს დაგვიწყო დარწმუნება, რომ ყველაზე ავცრილი რომ ყვავილზე ავცრილიყავით. ისი მათას მოხალისეთაგანი იყო, რომლებიც ზარს რეკავდნენ ნიუ-იორკის ბევრ ბინაში. მათ მიერ შეშინებული ადამიანები ასაცრელად რიქში საათობით იდგნენ. ასაცრელი პუნქტები მუშაობდნენ არამარტო საავადმყოფოებში, არამედ აგრეთვე სახანძრო დეპოებში, პოლიციის უბნებში და მსხვილ სამრეწველო საწარმოებში. 2000-ზე მეტი ექიმი და მედდა ადამიანთა ბრბოებს დღე და ღამე გამალებით ცრიდა. რაში იყო ამ ყველაფრის მიზეზი? ნიუ-იორკში 8 ადამიანი ყვავილით დაავადდა და 2 მათგანი კი გარდაიცვალა. 2 გარდაცვალება თითქმის 8 მილიონ ადამიანში. 2 გარდაცვალება თითქმის 8 მილიონ ადამიანში. 37 წელზე მეტია, რაც ნიუ-იორკში ცხოვრობდა, ჩემს კარზე არავის დაურეკავს, რომ ემოციური შერყევისაგან გადავერჩინე. თუმცა ამ დაავადებამ ბოლო 37 წლის მანძილზე ადამიანებს ათობით ათასჯერ მეტი ზიანი მიაყენა, ვიდრე ყვავილმა. Арцерт мохалисес, ვინც კი ჩემს კარზე ზარს რეკავდა, არ უთქვამს, რომ ნიუ-იორკში მცხოვრები ყოველი 10 ადამიანიდან ერთს ნერვიული აშლილობა ემუქრებოდა. ყველაზე ხშირად მღელვარების გრძნობითა და ემოციური სტრესებით გამოწვეული აშლილობა. Амитом чатвалет ам тавс вцэр, рата ткуэнс карэбзэ зари даврэко да гагаптхилот. Нобелис премиис лауриатма медицинис пэроши докторма Алексис Карелма ткуа. Сакмияни адамияни, ромэлма царицис турогур шебрдзолоз мгэлварэбиз грдзэнобас, ахалгазрда კუდება. მაგრამ ეს აგრეთვე ეხება დიასახლისებსაც, ვეტერანებსაც და კალატოზებსაც. ვეტერინარებსაც და კალატოზებსაც. რამდენიმე წლის წინ შვებულება დოქტორ ოფ გობერთან ერთად ტეხასში და ნიუ-მექსიკოში ავტომობილით მგზავრობაში გავატარე. Ის იყო მექსიკის ყურის ქალაქ კოლორადოს და ქალაქ სანტა-ფეს გაერთიანებული საავადმყოფოების მთავარი თერაპევტი. მღელვარების პრობლემის განხილვისას მან თქვა იმ პაციენტთა 70%, რომლებიც ექიმს მიმართავენ, შეეძლოთ საკუთარი თავი დამოუკიდებლად განეკურნათ. თუ კი შეძლებდნენ თავიანთი შიშების და მღელვარების გრძნობის დაძლევას. სულაც არ ფიქრობ, რომ მათი დაავადებები წარმოსახვითია. მათი დაავადებები ისევე რეალურია, როგორც კბილის ტკივილი და ხშირად ასჯერ უფრო სერიოზულია. მე ვგულისხმობ ისე დაავადებებს, როგორებიცა კუჭის წყლული, გულის დაავადებები, თავის ტკივილები, უძილობა და დამბლის ზოგიერთი სახეობა. იხსნება ბრჭყალები. ისინი რეალური დაავადებებია, ვიცი რასაც ვამბობ, თქვა დოქტორმა გობერმა.
კუჭის წყლულით თავადაც 12 წლის განმავლობაში ვიტანჯებოდი. შიში ბადებს მღელვარებას. მღელვარება გძაბავს, ზემოქმედებს ჩვენი კუჭის ნერვიულ დაბოლოებებზე, ცვლის კუჭის წვენის შემადგენლობას, რაც ხშირად კუჭის წყლულს იწვევს. იხურება ბჭალები. იგივე ამბობს დოქტორი ჯოზეფ ფ. მონტეგიუ, ავტორი წიგნის „კუჭის წყლული ნერვულ ნიადაგზე“. თქვენ კუჭის წყლული იმისგან კი არ გემართება, თუ რას ჭამთ, არამედ იმისგან, თუ რა გჭამთ. იხურება ბჭალები. მეიოს კლინიკის ექიმმა დოქტორმა უს ალვარესმა თქვა: „იხსნება ბჭალები. წყლულები ხშირად იხსნებიან და ხორცდებიან ემოციური სტრესის, მრუდის, აღმაფრენისა და დაცემისაგან დამოკიდებულებით. წყლულები ხშირად იხსნებიან და ხორცდებიან ემოციური სტრესის, მრუდის, აღმაფრენისა და დაცემისაგან დამოკიდებულებით. იხურება ბჭალები. ეს დასკვნა გაკეთდა მეიოს კლინიკაში კუჭის დაავადებებით შემოსული 15,000 პაციენტის გამოკვლევის საფუძველზე. ყოველი 5 პაციენტიდან 4-ს არ ჰქონდა კუჭის დაავადების გამომწვევი ფიზიკური მიზეზები: შიში, მღელვარება, სიძულვილი, უკიდურესი ეგოიზმი და რეალურ სინამდვილესთან მისადაგების უნარობა კუჭის დაავადების და კუჭის წყლულის გამომწვევი ძირითადი ფაქტორები იყო. კუჭის წყლულმა თქვენ შეიძლება მოკლათ. ჟურნალ Life-ის შეტყობინებით, კუჭის წყლული დღეს მეათე ადგილს იკავებს სასიკვდილო დაავადებებს შორის. ცოტა ხნის წინ მე მიმოწერა მქონდა დოქტორ ჰაროლდ ს. ჰაბეინთან მეიოს კლინიკიდან. მან მოხსენება გააკეთა შრომის ჰიგიენის სფეროში მამუშავე თერაპევტებისა და ქირურგების ამერიკული ასოციაციის ყოველწლიური კონფერენციაზე, რომელშიც გააცნო საშუალოდ 44.3 წლის ასაკის 176 ადმინისტრაციული მუშაკის ჯანმრთელობის მდგომარეობის კვლევის შედეგები. აღმოჩნდა, რომ ადმინისტრატორების მესამედზე მეც ჰქონდათ დაძაბული ცხოვრებისათვის დამახასიათებელი სამი დაავადებიდან: გულის დაავადება, საჭვლის მომნელებელი ტრაქტის წყლული ან სისხლის მაღალი წნევა. ერთ-ერთი ჰქონდათ. წარმოიდგინეთ, 45 წელს მიუღწეველი ჩვენი საქმიანი ადამიანების მესამედი თავის ორგანიზმს ანადგურებს გულის დაავადებით, წყლულებით და მაღალი წნევით, რა ძვირი უჯდებათ წარმატება. და ისინი ვერც კი აღწევენ წარმატებას. შეიძლება კი ადამიანი წარმატებულად ჩაითვალოს, რომელიც სამსახურებრივი წინსვლისათვის იხდის წყლულით ან გულის დაავადებით. ღირს კი, თუნდაც მთელი სამყაროს დაპყრობა საკუთარი ჯანმრთელობის დაკარგვის ფასად, მთელი სამყაროს მფლობელსაც ხომ ერთდროულად მხოლოდ ერთ ლოგინში ძილი და დღეში სამჯერ ჭამა შეუძლია. მიწის მთხრელსაც კი იგივეს გაკეთების შესაძლებლობა გააჩნია და შესაძლოა მას უკეთ ძინავს და უფრო
მადიანად ჭამს, ვიდრე მაღალი თანამდებობის ადმინისტრატორი. გულახდილად რომ გითხრათ, ვამჯობინებდი მოწილედ ყოფნას ალაბამის მინდვრებზე და ბანჯოზე დაკვრას, ვიდრე 45 წლის ასაკში ჯანის გატეხას რკინიგზის ან სიგარეტის გამომშვები ფირმის მართვის მცდელობისას. სიგარეტებზე საუბრისას მე გამახსენდა მთელ მსოფლიოში ცნობილი მათი გამომშვები ფირმის ერთი მეპატრონე. ცოტა ხნის წინ ის გულის უკმარისობით გარდაიცვალა კანადის ტყეებში დასვენების დროს. ის მილიონებს ფლობდა და 61 წლის ასაკში გარდაიცვალა. ალბათ მან თავისი ცხოვრების მრავალი წელი დახარჯა, ცდილობდა რა საქმეებში ეგრეთ წოდებული წარმატების მიღწევას. მე მიმაჩნია, რომ სიგარეტების გამომშვები ფირმის მეპატრონემ თავისი მილიონებით იმ წარმატების ნახევარსაც კი ვერ მიაღწია, რომელსაც მამაჩემმა მისურის შტატის ფერმერმა მიაღწია. იგი 89 წლის ასაკში გარდაიცვალა და $1 კი არ ედო ჯიპეში. სახელგანთქმულმა ძმებმა მეიოებმა განაცხადეს, რომ ჩვენს ქვეყანაში საავადმყოფო საწოლების ნახევარზე მეტი ნერვული დაავადებების მქონე ადამიანებს უკავიათ. მაგრამ როცა ამ ადამიანების სიკვდილის შემდეგ მათ ნერვებს მძლავრი მიკროსკოპით ათვალიერებდნენ, აღმოჩნდება ხოლმე, რომ უმეტეს შემთხვევაში ისინი ისეთივე ჯამრთელები არიან, როგორც ჯეკ დემპსის ნერვები. ამრიგად, ამ ადამიანთა ნერვიული დაავადებები გამოწვეული იყო ნერვიული სისტემის არაფიზიკური დარღვევით, არამედ ისეთი ემოციებით, როგორიცაა უიმედობა, მღელვარება, შიში და სასოწარკვეთა. პლატონმა თქვა, რომ იხსნება ბჭალები, ექიმების ყველაზე დიდი შეცდომა იმაში მდგომარეობს, რომ ისინი ცდილობენ ადამიანის სხეულის მორჩენას და არ ცდილობენ მისი სულის გაჯამრთელებას. თუმცა სული და სხეული წარმოადგენენ ერთიან თლიანს და არ შეიძლება მათი ცალ-ცალკე კურნალობა, იხურება ბჭალები. სამედიცინო მეცნიერებას 23 ასწლეული დასჭირდა, რათა შემეცნა ეს დიდი ჭეშმარიტება. ჩვენ მხოლოდ ახლა ვიწყებთ მედიცინის ახალი დარგის განვითარებას, რომელსაც ფსიქოსომატურ მეცნიერებას უწოდებენ. ეს მედიცინა ერთდროულად სულსაც და სხეულსაც კურნავს. ჩვენ დიდი ხნის წინ უნდა მოგვეკიდა ხელი ამ მეცნიერების სრულყოფისათვის. მედიცინამ ძირითადად მოსპო ისეთი ინფექციური დაავადებები, როგორებიცაა ყვავილი, ქოლერა, ყვითელი ციება და ათობით სხვა, რომლებმაც ნაადრევა დაასამარეს მილიონობით ადამიანი. მაგრამ სამედიცინო მეცნიერება დღემდე უძლურია გაუმკლავდეს ფსიქიკურ და ფიზიკურ აშლილობებს, რომლებიც გამოწვეული არიან არა მიკრობებით, არამედ ემოციებით, მღელვარებით, შიშით, სიძულვილით და სასოწარკვეთით. ამ ემოციური აშლილობების მსხვერპლთა რაოდენობა კატასტროფული სისწრაფით იზრდება. ექიმების გათვლებით დღესდღეობით მცხოვრები ყოველი 20 ამერიკელიდან ერთი
თავისი ცხოვრების ნაწილს ატარებს სულით ავადმყოფთა დაწესებულებაში. მეორე მსოფლიო ომის დროს ჯარში გაწვეული ჩვენი ახალგაზრდებიდან ყოველი მეექვსე გასაწვევთა სიიდან ამორიცხულ იქნა ფსიქიკური აშლილობის გამო. რა იწვევს ფსიქიკურ დაავადებას? ამ კითხვაზე არავის შეუძლია ამომწურავი პასუხის გაცება, მაგრამ სავსებით შესაძლებელია, რომ ბევრ შემთხვევაში შიში და მღელვარება ხელს უწყობს ამას. შეშფოთებული და დღე გამწარებული ინდივიდი, რომელსაც არ შეუძლია მკაცრ რეალურ სამყაროსთან მისადაგება, ყოველგვარ კონტაქტს წყვეტს გარემომცველ სამყაროსთან და მიდის თავის წარმოსახვით სამყაროში. ამრიგად იგი ცდილობს გაექცეს შიშსა და მოუსვენრობას. როცა ამ სტრიქონებს წერ ჩემსაწერ მაგიდაზე, დევს დოქტორ ედვარდ პოდოლსკის წიგნი: შეწყვიტეთ მღელვარება და იცხოვრეთ ნორმალურად. ქვემოთ მოყვანილია ამ წიგნის ზოგიერთი თავის დასახელება. როგორ მოქმედებს მღელვარება გულზე? მაღალი სისხლის წნევა და მისი კავშირი მღელვარებასთან. რევმატიზმი შეიძლება მღელვარებით იყოს გამოწვეული. როგორ შეიძლება მღელვარებამ გაციებითი დაავადება გამოიწვიოს? მღელვარება და ფარისებრი ჯირკვალი, მღელვარებით გამოწვეული დიაბეტი. მღელვარებასთან ბრძოლის პრობლემისადმი სხვა წიგნიცაა მიძღვნილი: ადამიანის საკუთარი თავის წინააღმდეგ. იგი დაწერა ცნობილმა ფსიქიატრმა კარლ მენინგერმა. დოქტორ მენინგერის წიგნის საოცარი აღმოჩენა იმისა, თუ რა ზიანს ვაყენებთ საკუთარ თავს, როცა უარყოფით ემოციებს ვაძლევთ ჩვენს ცხოვრებაში დომინირების უფლებას. თუ თქვენ გინდათ შეწყვიტოთ თქვენი ცხოვრების დანგრევა, ეს წიგნი შეიძინეთ. წაიკითხეთ იგი, გააცანით თქვენს მეგობრებს. ეს წიგნი $4 ღირს და ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ფულადი ანაბარია, რომელსაც თქვენს ცხოვრებაში გააკეთებთ. მღელვარება დაავადმყოფებს ყველაზე ფლეგმატურ ადამიანსაც კი. გენერალმა გრანტმა ეს აღმოაჩინა სამოქალაქო ომის დამთავრების პერიოდში. აი რას ამბობენ. გრანტის ჯარებს რიჩმონდი 9 თვის განმავლობაში ალყაში ჰყავდათ მოქცეული. გენერალ ლის დაგლეჯილი და მშიერი ჯარები განადგურებულ იქნენ. ზოგიერთი საჯარის შენაერთი დეზერტირობდა. მტრის ჯარისკაცები სალოცავად იკრიბებოდნენ თავიანთ კარვებში, ყვიროდნენ, ტიროდნენ და ბოდავდნენ. დასასრული ახლოვდებოდა. ლის ჯარებმა რიჩმონდში დაწვეს ბამბისა და თამბაქოს საწყობები, არსენალი და ღამით ქალაქიდან გაიქცნენ. გრანტის ჯარი კვალ და კვალ მისდევდა მტერს, უტევდა რა სამხრეთელებს ორივე მხრიდან და ზურგიდან, მაშინ როცა შერიდანის კავალერიამ ფრონტალური დარტყმა მიაყენა. გზადაგზა აფეთქებდა რკინიგზის ლიანდაგს და ხელში იგდებდა მატარებლებს საბრძოლო აღჭურვილობებით. საშინელი თავის ტკივილის შეტევით ნახევრად დაბრმავებული გრანტი თავის ჯარს ჩამორჩა და ერთი ფერმერის სახლში გაჩერდა. იხსნება ბრჭყალები: მე ღამე გავატარე
იგონებს ის თავის მემუარებში. მდოგვიან ცხელ წყალში ფეხებ ჩაშვებულმა და მაჯაზე და კეფაზე სამ დოგვებ დადებულმა. დილამდე გამოჯამრთელების იმედი მქონდა, იხურება ბრჭყალები. მომდევნო დილით იგი მომენტალურად გამოჯამრთელდა და ის სამდოგვემ კი არ გამოაჯამრთელა, არამედ სასიხარულო ცნობამ, რომელიც მას კავალერისტმა შეატყობინა. მან გრანც ლის წერილი გადასცა, რომელშიც გენერალი დანებების სურვილს გამოთქვამდა. როდ იხსნება ბრჭყალები, როცა ოფიცერი იხსნება ბრჭყილი, რომელმაც დეპეშა გადმოსცა, იხურება ბრჭყილი, ჩემთან მოვიდა, წერს გრანტი. ჯერ კიდევ თავის ტკივილით ვიტანჯებოდი, მაგრამ იმ მომენტში გამოვჯამრთელდი, როცა დეპეშა წავიკითხე, იხურება ბრჭყალები. სავსები ცხადია, რომ სწორედ მღელვარებამ, ნერვულმა დაძაბულობამ და ემოციებმა გამოიწვიეს გრანტის ავადმყოფობა. იგი მაშინვე გამოჯამრთელდა, როგორც კი მისმა ემოციებმა სხვაელფერი შეიძინა, როცა მან თავდაჯერებულობა იგრძნო. მიღწეული წარმატებითა და გამარჯვებით გამოწვეული სიხარული. 70 წლის შემდეგ ჰენრი მორგენტაუ უმცროსმა ფინანსთა მინისტრმა ფრანკლინ რუზველტის ადმინისტრაციაში აღმოაჩინა, რომ მღელვარებას თავბრუს ხვევამდე მიჰყავდა. ის თავის დღიურში წერდა, რომ ღრმად შეწუხდა, როცა პრეზიდენტმა ერთ დღეში ფასის აწევის მიზნით იყიდა 4,400,000 ბუშელი ხორბალი. იგი თავის დღიურში წერს, იხსნება ბრჭყალები. მე როცა ეს შევიტყე, მართლაც თავბრუს ხვევა ვიგრძენი. სახლში წავედი და 2 საათი დავიძინე ლენჩის შემდეგ, იხურება ლანჩის ალბათ, შემდეგ იხურება ბრჭყალები. იმის დასანახად, თუ მღელვარება სადამდე მიჰყავს ადამიანები, არც ბიბლიოთეკებში წასვლა საჭირო და არც ექიმთან. ჩემთვის საკმარისია სახლის ფანჯრიდან გავიხედო, სადაც მე ამ წიგნს ვწერ და ერთი კვარტლის ფარგლებში ერთ სახლს დავინახავ, სადაც მღელვარება ნერვიული აშლილობის მიზეზი გახდა, და სხვა სახლსაც, სადაც მღელვარებამ ადამიანში დიაბეტი გამოიწვია. როცა საფონდო ბირჟაზე აქციების ფასი დაეცა, მის სისხლში და შარჩი შაქრის შემცველობა მკვეთრად გაიზარდა. როცა სახელგანთქმული ფრანგი ფილოსოფოსი მონტენი თავის მშობლიური ქალაქის ბორდოს მერად აირჩიეს, მან თავის მოქალაქეებს შემდეგი სიტყვებით მიმართა, იხსნება ბრჭყალები. მე თანახმა ვარ, თქვენი საქმეები ჩემს ხელში ავიღო, მაგრამ არა ჩემს ღვიძლში და ფილტვებში, იხურება ბრჭყალები. ნახსენებმა ჩემმა მეზობელმა დაუშვა, რომ საფონდო ბირჟაზე საქმეების მდგომარეობამ გავლენა მოახდინა მის სისხლზე და ამან ის კინაღამ მოკლა. მღელვარებამ თქვენში შეიძლება რევმატიზმი ან ართრიტი გამოიწვიოს და სამუდამოდ მიგაჯაჭვოთ ინვალიდის ეტლზე. კორნელის უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის პროფესორი, დოქტორი რასელ სესილი, მსოფლიოში ცნობილი ართრიტის სპეციალისტია. მან დაასახელა ართრიტის განვითარების ხელშემწყობი 4 ძირითადი პირობა. პირველი, ცოლმრული ცხოვრების დანგრევა. მეორე,
ფინანსური კატასტროფა და რაიმე დარდი. მესამე მარტოობა და მოუსვენრობა. მეოთხე ხანგრძლივი ფარული წყენები. რა თქმა უნდა, ეს ოთხი ემოციური სიტუაცია ართრიტის გამომწვევი ერთადერთი მიზეზი როდია. არსებობს სხვადასხვა მიზეზებით გამოწვეული ართრიტის ბევრი სახეობა, მაგრამ ვიმეორებ, ართრიტის გამომწვევი ყველაზე გავრცელებული პირობები დოქტორ რასელ ლ. სესილის მიერ მოყვანილი ოთხი ფაქტორია. მაგალითად, ჩემი მეგობარი ისე ძლიერ დაზარალდა ფინანსური კრიზისის დროს, რომ გაზის კომპანიამ მის სახლში გაზი გათიშა. ბანკმა კი უფლება არ მისცა გამოესყიდა მის სახლზე გიროვნების სიგელი. ამ ადამიანის ცოლმა მოულოდნელად განიცადა ართრიტის ძლიერი შეტევა. მიუხედავად წამლებისა და დიეტისა, ართრიტი მანამდე არ ექვემდებარებოდა მკურნალობას, ვიდრე არ გაუმჯობესდა ოჯახის ფინანსური მდგომარეობა. მღელვარებამ შეიძლება კბილების კარიესიც კი გამოიწვიოს. დოქტორმა უილიამ ელ მაკგონიგლმა თავის გამოსვლაში ამერიკის სტომატოლოგიური ასოციაციის ხდომაზე თქვა, რომ იხსნება ბრჭყალები უსიამოვნო ემოციებმა, რომლებიც გამოწვეულია მღელვარებით, შიშით, შარის მოდებით. შეიძლება ორგანიზმში კალციუმის ბალანსი დაარღვიოს და კარიესი გამოიწვიოს, იხურება ბრჭყალები. დოქტორმა მაკგონიგლმა მოგვითხრო ერთ პაციენტზე, რომელსაც საუკეთესო კბილები ჰქონდა მანამდე, ვიდრე მღელვარება არ დაიწყო ცოლის მოულოდნელი ავადმყოფობის გამო. საავადმყოფოში მისი ყოფნის სამი კვირის განმავლობაში მას პირში გაუჩნდა 9 კარიესი ღრუ. ეს გამოწვეული იყო მღელვარებით. თქვენ ოდესმე შეხვედრი ხართ ადამიანს ფარისებრი ჯირკვლის აშკარად გამოხატული დაავადებით? მე ასეთ ადამიანებს შეხვედრი ვარ და უნდა გითხრათ, რომ ისინი კანკალებენ და ისე გამოიყურებიან, თითქოს უკიდურესად შეშინებულნი არიან. მთელი ორგანიზმის სიცოცხლის უნარიანობის მარეგულირებელი ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია დარღვეულია. ის აჩქარებს გულის მუშაობას და მთელი ორგანიზმი გვაგონებს გავარვარებულ ღუმელს ღია ქვესაბერით. თუ ზომებს არ მიიღებთ ოპერაციის ან მკურნალობის გზით, შესაძლოა სასიკვდილო შედეგი. ამასთან ხდება ავადმყოფის ბრჭყალებში თვით დაწვა. სულ ცოტა ხნის წინ მე წავედი ფილადელფიაში ამ დაავადების მქონე ჩემს მეგობართან ერთად. ჩვენ წავედით, რათა სახელგანთქმულ სპეციალისტს ჩვენებოდა, ექიმს, რომელიც ამ ტიპის დაავადებებს მკურნალობს თითქმის 38 წლის განმავლობაში. პირველი კითხვა, რომელიც ჩემს მეგობარს დაუსვა, შემდეგი იყო. იხსნება ბრჭყალები. რა ემოციურმა შერყევებმა გამოიწვიეს თქვენი ჯანმრთელობის ამგვარი მდგომარეობა? იხურება ბრჭყალები. მან ჩემი მეგობარი გააფრთხილა, რომ თუ ის მღელვარებას არ შეწყვეტდა, შეიძლება ამას ისეთი გართულებები მოჰყოლოდა, როგორებიცაა გულის დაავადება, კუჭის წყლული ან დიაბეტი. იხსნება ბრჭყალები. ყველა ეს დაავადებები, თქვა გამოჩენილმა ექიმმა, ახლო ნათესავები არიან. იხურება ბრჭყალები. უთოთ ახლო ნათესავები არიან, ისინი ყველანი ხომ მღელვარების ნაშიერნი არიან.
როცა მე მერლ ობერონისაგან ინტერვიუს ვიღებდი, მან მითხრა, რომ ბოლო მოუღო მღელვარებას. მან იცოდა, რომ მღელვარება მოსპობდა მისი, როგორც კინო მსახიობის მთავარ სიმდიდრეს, მიმზიდველ გარეგნობას. იხსნება ბრჭყალები. როცა პირველად ვცდილობდი კინოში მოხვედრას, იგონებდა მერლ ობერონი, მე შეშფოთებული და შეშინებული ვიყავი, ახალი ჩამოსული ვიყავი ინდოეთიდან და არავის არ ვიცნობდი ლონდონში, სადაც სამსახურს ვეძებდი. მე რამდენიმე პროდიუსერთან ვიყავი, მაგრამ არც ერთმა მათგანმა არ შემომთავაზა კინოში გადაღება. ცირიოდენი ფული, რომელსაც განვკარგავდი, თანდათან ილეოდა. ორი კვირის განმავლობაში მხოლოდ გამომშრალი ნამცხვრით და წყლით ვიკვებებოდი. ახლა მე უბრალოდ შეწუხებული კი არ ვიყავი. მე მშიერი ვიყავი, მე ჩემს თავს ვუთხარი, იხსნება ბრჭყალები. შესაძლოა შენ სულელი ხარ, შესაძლოა შენ ვერასოდეს შეაღწევ კინოში, ბოლოს და ბოლოს შენ გამოცდილება არ გაგაჩნია, შენ არასოდეს გამოსულ ხარ. ერთადერთი რითაც ყურადღება შეგიძლია მიიქციო, ესაა სანდომიანი სახე, იხურება ბრჭყალები. მე სარკესთან მივედი და როცა საკუთარ თავს შევხედე, დავინახე თუ რა უყო მღელვარებამ ჩემს გარეგნობას. მე დავინახე ნაოჭები, რომლებიც მღელვარებისაგან ჩემს სახეზე გაჩენილიყო. მე დავინახე სახის მწუხარე გამომეტყველება. მაშინ ჩემს თავს ვუთხარი, იხსნება ბრჭყალები. შენ ეს დაუყოვნებლი უნდა შეწყვიტო. შენ არ უნდა მისცეს საკუთარ თავს მღელვარების უფლება. ერთადერთი რისი შეთავაზებად შეგიძლია, ესაა მიმზიდველი გარეგნობა, მაგრამ მღელვარება შენ სილამაზეს გაანადგურებს, იხურება ბრჭყალები. როცა ცოტა რამეს თუ შეუძლია, დააბეროს, გააბოროტოს ქალი და გაანადგუროს მისი სილამაზე ისე სწრაფად, როგორც მღელვარებამ. მღელვარება სახეს აძლევს უსიამოვნო გამომეტყველებას. იგი გვაიძულებს ყბების მოკუმშვას და ჩვენ სახეს ნაოჭებით ფარავს. მღელვარება აძლევს პირქუშ იერს. მღელვარებისაგან შეიძლება ჩვენი თმები გათეთრდეს. ზოგიერთ შემთხვევაში კი ისინი ცვივიან. მღელვარებისაგან ფუჭდება ჩვენი სახის კანი. მასზე ჩნდებიან სხვადასხვა სახის გამონაყარები, დერმატიტი და მუწუკები. დღესდღეობით ამერიკაში გულის დაავადება ნომერ პირველი მკვლელია. მეორე მსოფლიო ომის დროს თითქმის 1.3 მილიონი მამაკაცი ბრძოლის ველზე დაიღუპა, მაგრამ იმავდროულად გულის დაავადება მოკლა თითქმის 2 მილიონი სამოქალაქო პირი და ამ სასიკვდილო შემთხვევებიდან 1 მილიონი გამოწვეული იყო მღელვარებასთან და მეტის მეტად დაძაბულ ცხოვრებასთან დაკავშირებული გულის დაავადებებით. მართლაც გულის დაავადება ერთ-ერთი მთავარი მიზეზია, რომლის შესახებაც დოქტორმა ალექსის კარელმა თქვა, იხსნება ბრჭყალები. საქმიანი ადამიანები, რომელთაც არ შეუძლიათ მღელვარებასთან ბრძოლა, ახალგაზრდები კვდებიან, იხურება ბრჭყალები. ზანგებს შეერთებული შტატების სამხრეთში და ჩინელებს იშვიათად აქვთ მღელვარებით გამოწვეული გულის დაავადებები, რადგან ისინი მოვლენებს მშვიდად აღიქვამენ. სასოფლო სამეურნეო მუშებთან შედარებით 20 ჯერ მეტი ექიმი კვდება გულის
უკმარისობით. ექიმები დაძაბულ ცხოვრებას ეწევიან, რაც მეტის მეტად ძვირი უჯდებათ. იხსნება ბრჭყალები. ღმერთს შეუძლია ჩვენი ცოდვები გვაპატიოს, თქვა უილიამ ჯეიმს, მაგრამ ნერვიული სისტემა არასოდეს გვაპატიებს. ჩვენს წინაშია ყველაზე საოცარი და უჩვეულო ფაქტი. წლიდან წლამდე ამერიკელთა უფრო დიდი რაოდენობა ამთავრებს სიცოცხლეს თვითმკვლელობით, ვიდრე იღუპება ხუთი ყველაზე გავრცელებული ინფექციური დაავადებით. რატომ? უმეტეს შემთხვევაში პასუხი ერთია: მღელვარებისაგან. როცა მკაცრი ჩინელი მხედართმთავრები ტყვეებს აწამებდნენ, ისინი მათ ხელებს და ფეხებს უკრავდნენ და აყენებდნენ წყლით სავსე ტომრის ქვეშ, რომლიდანაც უწყვეტლივ წვეთავდა დღე და ღამე. ეს წყლის წვეთები, რომლებიც უწყვეტლივ ეცემოდნენ თავზე, ბოლოს და ბოლოს ტყვეებს ჩაქუჩის დარტყმებად ეჩვენებოდათ. შედეგად ადამიანები ჭკუაზე იშლებოდნენ. წამების ასეთივე მეთოდი გამოიყენებოდა ესპანეთის ინკვიზიციის მიერ, აგრეთვე გერმანელ საკონცენტრაციო ბანაკებში ჰიტლერის დროს. მღელვარება გვაგონებს მუდმივად ვარდნა წყლის წვეთებს და მის მუდმივ ზემოქმედებას ადამიანები მიჰყავს შეშლილობამდე და თვითმკვლელობამდე. როცა მე სოფლელი ბიჭი ვიყავი და მისურის შტატში ვცხოვრობდი, უაღრესად შეშინებული ვიყავი ბილი სანდის მონაყოლით იმ ქვეყნიური სამყაროს ჯოჯოხეთური ცეცხლის შესახებ. მაგრამ ის არასოდეს გვიყვებოდა ფიზიკური აგონიის იმ ჯოჯოხეთურ წამებაზე, რომელსაც ზოგჯერ განიცდის მუდმივად შეშფოთებული ადამიანი. თუ მაგალითად მღელვარების მდგომარეობაში ქრონიკულად იმყოფებით, მაშინ ერთხელაც თქვენ შეიძლება იგრძნოთ ყველაზე ჯოჯოხეთური ტკივილი, რომელიც კი ოდესმე განუცდია ადამიანს: სტენოკარდიის შეტევა. თუ ოდესმე მოგიწევთ ამ მდგომარეობის განცდა, არა ადამიანური ტანჯვისაგან იყვირებთ. თქვენს ყვირილთან შედარებით დანტეს ჯოჯოხეთიდან განაგონი გოდება საბავშო სტვირივით მოგესმებათ. მაშინ თქვენს თავს ეტყვით, იხსნება ბრჭყალები: ო ღმერთო, ღმერთო, თუ კი ოდესმე ამას გადავიტან, მე არასოდეს არაფერზე აღარ ვიღელვებ, არასოდეს. იხურება ბრჭყალები, იხსნება ფრჩხილები: თუ ფიქრობთ, რომ ვაჭარბებ, შეეკითხეთ თქვენი ოჯახის ექიმს. იხურება ფრჩხილი: გიყვართ ცხოვრება, გინდა დიდხანს სიცოცხლო და კარგი ჯანმრთელობა შეინარჩუნოთ? აი როგორ შეგიძლიათ ამის გაკეთება. კვლავ მინდა დოქტორ ალექსის კარელის ციტირება. მან თქვა, იხსნება ბრჭყალები: ის, ვინც სულიერ წონასწორობას ინარჩუნებს თანამედროვე ქალაქის ამაოებაში, ნერვიული დაავადებებისაგან დაზღვეულია. იხურება ბრჭყალები: შეგიძლიათ თუ არა თქვენ სულიერი წონასწორობის შენარჩუნება თანამედროვე ქალაქის ამაოებაში? თუ თქვენ ნორმალური ადამიანი ხართ, უპასუხებთ: იხსნება ბრჭყალები: დიახ, უეჭველად, დიახ. იხურება ბრჭყალები: უმრავლესობა ჩვენგანი გაცილები ძლიერია, ვიდრე თავად ფიქრობს. ჩვენში დამალულნი არიან შინაგანი ძალები, რომელთაც ადრე არ მივმართავდით. როგორც ტორომ თქვა თავის უკვდავ წიგნში: უელდენი. იხსნება ბრჭყალები:
მე ვერ წარმომიდგენია იმაზე უფრო შთამაგონებელი გარემოება, ვიდრე ადამიანის დიადი მიზნისაკენ მისწრაფების უნარი შეგნებული ძალისხმევის გზით. თუ თქვენ მიზან დასახულად მისწრაფვით თქვენი მიზნის განხორციელებისაკენ და ცდილობთ იმ ცხოვრებით იცხოვროთ, რომელზეც ოცნებობდით, თქვენ წარმატებას მიაღწევთ, რომელსაც ჩვეულებრივი ქცევისას შეუძლებელია მოელოდოთ. იხურება ბრჭალები. ბევრი მკითხველი უთუოდ ისეთივე შინაგან ძალას ფლობს, როგორცაც ოლგა კ. ჯარვი ფლობდა. Man აღმოაჩინა, რომ ყველაზე ტრაგიკულ გარემოებებშიც კი შეეძლო მღელვარების დაძლევა. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც და მეც შეგვიძლია ამის გაკეთება. ამ წიგნში განხილული ყველაზე ძველი ჭეშმარიტებების გამოყენებით. აი რა დაწერა საკუთარ თავზე ოლგა კ. ჯარვი. იხსნება ჭალები. 8.5 წლის წინ მე სასიკვდილოდ განწირული ვიყავი. კიბოსაგან ნელი მტანჯველი სიკვდილით. ქვეყნის ყველაზე საუკეთესო ექიმებმა, ძმებმა, მეიოებმა დაადასტურეს ეს განაჩენი. მე უფსკრულის პირას ვიყავი. ღრმა უფსკრული იშლებოდა ჩემს წინ. მე ხომ ახალგაზრდა ვიყავი და სიკვდილი არ მინდოდა. სასოწაკვეთილმა ჩემს ექიმს დაურეკე კელოქში და მის წინაშე გამოვიტირე ჩემი ტანჯული სულის მთელი ტკივილი. მან საკმაოდ მკაცრად გამკიცხა. იხსნება ბრჭალები. რაშია საქმე, ოლგა? განათქვენ არ შეგიძლიათ იბრძოლოთ? თქვენ რა თქმა უნდა მოკვდებით, თუ კი იტირებთ. დიახ, თქვენ დაგემართებათ ყველაზე უარესი, თუ ასია ფაქტებს სახეში შეხედეთ, შეწყვიტეთ მღელვარება, შემდეგ კი რაღაც მოიმოქმედეთ. იხურება ბრჭალები. სწორედ იმ მომენტში ფიცი დავდე. მე მასში ჩავდე ჩემი სულის ფარული ძალები, ისე რომ ბრჩხილები ღრმად ჩაერჭნენ ჩემს სხეულში და ჟრჟოლამ ზურგში გაირბინა. მე ჩემს თავს ვუთხარი. იხსნება ბრჭალები. მე არ ვიღელვებ, არ ვიტირებ და თუ რაღაც მოვიმოქმედებ, თუ კი რაღაცას მოვიმოქმედებ, უნდა გავიმარჯო. მე ვიცოცხლებ. იხურება ბრჭალები. რენტგენული გამოსხივების სეანსის ჩვეულებრივი ხანგრძლიობა, რომელიც ასეთ მიშვებულ შემთხვევაში გამოიყენება, როცა არ შეიძლება რადიუმის გამოყენება, შეადგენს 10.5 წუთს დღეში, 30 დღის განმავლობაში. მე ყოველ დღეურად მასხივებნენ 14.5 წუთს 49 დღის განმავლობაში. ძვლებიც კი გამოჩნდნენ ჩემს გამოფიტულ სხეულზე, როგორც კლდეები გორაკებს შორის, და თუმცა ფეხები ტყუიასავი და მიმძიმდა, მე არ ვაძლევდი თავს მღელვარების უფლებას. ერთხელაც არ წამომიტირია. მე ვიღიმებოდი. დიახ, მე მართლაც ვაიძულებდი თავს გაღიმებას. მე არც ისე სულელი ვარ, რომ ვიფიქრო თითქოს მხოლოდ ღიმილით შეიძლება კიბოს განკურნება. მაგრამ მე მართლა მჯერა, რომ ხიარული განწყობილება ორგანიზმს ეხმარება ავადმყოფობასთან ბრძოლაში. ყოველ შემთხვევაში მოხდა კიბოსაგან ჩემი სასწაულებრივი განკურნება. მე არასოდეს მიგურძნია თავი უფრო ჯამრთელად, ვიდრე ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში.
დოქტორ მაკაფერი შთამაგონებელი სიტყვების წყალობით იხსნება ბჭალები. შეხედეთ ფაქტებს სახეში, შეწყვიტეთ მღელვარება, შემდეგ კი რაღაც მოიმოქმედეთ. იხურება ბჭალები. ვამთავრებ რა ამ თავს, მე გავიმეორებ მის ეპიგრაფს, ალექსის კარელის სიტყვებს. იხსნება ბჭალები, საქმიანი ადამიანები, რომელთაც არ შეუძლიათ მღელვარებასთან ბრძოლა, ახალგაზრდები კვდებიან. იხურება ბჭალები. წინასწარმეტყველ მუჰამედის ფანატური მიმდევრები ყურანის ლექსებიდან გულზე ხშირად ტატუირებას იკეთებდნენ. მე მინდოდა ტატუირება გამეკეთებინა ჩემი წიგნის ყველა მკითხველის გულზე ამ ეპიგრაფით. იხსნება ბჭალები. საქმიანი ადამიანები, რომელთაც არ შეუძლიათ მღელვარებასთან ბრძოლა, ახალგაზრდები კვდებიან. იხურება ბჭალები. დოქტორი კარელი თქვენზეც ამბობდა, შესაძლებელია. რეზიუმე. წესი პირველი. თუ გინდათ მღელვარება თავიდან აიცილოთ, გააკეთეთ ის, რაც უილიამ ოსლერმა გირჩიათ. იხსნება ბჭალები. იცხოვრეთ დღევანდელი დღის ფარგლებში. იხურება ბჭალები. ნუ იშფოთებთ მომავალზე, იცხოვრეთ მშვიდად დასაძინებლად წასვლამდე. წესი მეორე. თუ უბედურება დიდი ასო უთი და წერილი თან დაგყვებათ და კუთხეში მიგამწოდებთ, გამოიყენეთ იულიუს ჰ კერიერის მაგიური ფორმულა. ა. შეეკითხეთ საკუთარ თავს. იხსნება ბჭალები. რა შეიძლება მოხდეს ყველაზე უარეს, თუ ამ პრობლემას ვერ გადავჭრი? იხურება ბჭალები. ბ. თქვენი თავი აზრობრივად მოამზადეთ უარესის მისაღებად აუცილებლობის შემთხვევაში. გ. შეეცადეთ მშვიდად გაიაზროთ ღონისძიებები იმ სიტუაციის გასაუმჯობესებლად, რომელსაც თქვენ აზრობრივად შეეგუეთ როგორც გარდაუვალს. წესი მესამე. გახსოვდეთ იმ აუნაზღაურებელ ზიანზე, რომელსაც თქვენს ჯანმრთელობას მღელვარება აყენებს. იხსნება ბჭალები. საქმიანი ადამიანები, რომელთაც არ შეუძლიათ მღელვარებასთან ბრძოლა, ახალგაზრდები კვდებიან. იხურება ბჭალები.